ლიდერია სატურნირო ცხრილში, კარგი მდგომარეობა აქვს ასევე. ჩამოთვალოს შემადგენლობები და შემდეგ უკვე ჩავერთვებით, რა თქმა უნდა, შეხვედრაში დავიწყოთ მე 13 და ნიკოლოზ კურტანიძე ნომერი 17. რაც შეეხება თელასის ხუთეულს ალექსანდრე ჯამ ეკელია ბურთი დავთანდილ ასათიანი, შემდეგ მისი დარტყმა ფეხისწვეტი დაიაქ, შეიძლება გაიხსნას ანგარიში და 1-0 ნიკოლოზ ფხაკაძე აწინაურებს ესპეს. ძალიან რისკავდა თელასი უკანასკნელ წუთებში და დაისაჯნენ კიდეც ამის გამო. ვერ გაამართლა მათმა რისკმა და პირიქით რადიკალურად შემოუბრუნდა ცუდისკენ ეს ასე რომ დაუგზათ გაშვებულ გოლად. ნახოთ ეპიზოდი განმეორებით. დავთანდილ ასათიანმა დაუტყა ფხაკაძეს, ხელებში მიიღო ამ უკანასკნელმა ბურთი პირდაპირ და კარის დაცვის გარდა დოს იგივე და 2-0 ნიკოლოზ ფხაკაძე და ცოტა რაღაც ფანტასმაგორიული ეპიზოდი რაღაც 30 წამის განმავლობაში, რომელიც შემოგთავაზა PSP-ს გოლკიპერმა და უდავოდ ის არის მატჩის მთავარი გმირი და თან ორივეჯერ ავთანდილ ასათიანს აჯობა უნდა აღინიშნოს. ცოტა კურიოზული და საკმაოდ უცნაური ეპიზოდი. არ ამჯერად ასათიანი არ უთხამდა შეუცდი უკაცრავად, მარცხენა ფლანგიდან ასრულებდა დარტყმას ერთ-ერთი თელასის რისკი, რომლის გამოც ორი გოლი მიიღეს. აი ახლა უკვე გასაგებია რომ დაიწყონ შეტევაში სიმრავლის შექმნა, მაგრამ აი 0-0-ზე აი კაპანაძე და ალბათ დასრულდება ყველაფერი. კაპანაძე, რომელმაც ხარიხას მოარტყა რამოდენიმე წამის წინ და აი ახლა ბურთთან ერთად შევიდა მეტოქის კარში. 3-0 და ძალიან სერიოზული განაცხადი PSP-ს მხრიდან. სამივე გოლიც არიელ კარში გაიტანეს, მათ უნდა აღინიშნოს. ანუ შეიძლება ითქვას რომ ავთანდილ ასათიანი ბურთით და ცხომარიას დარტყმა. არ ვიცი მეგობრებო რა გითხრათ. ნიკოლოზ ფხაკაძემ ჰედსტრიკი გაიტანა ზუსტად ერთნაირი სიტუაციიდან. სამივეჯერ სწორედ ნიკოლოზ ფხაკაძე თქვენს ეკრანებზე. ის მომენტია, როდესაც გამომელია მართლაც ეპითეტები, რომლითაც შეიძლება შევამკო ნიკოლოზ ფხაკაძის აი ეს ჰედსტრიკი. ძალიან საინტერესო თამაშია ფუტ. კარგი გათამაშება, შეიძლება ხუთამდე გაიზარდოს უპირატესობა. გოგი ჩაიშვიმაც გაიტანა საკუთარი გოლი, მეხუთე გოლი, რომელიც გაუშვა თელასი ჯორჯიენსმა. დიდი ანგარიშით მარცხდებიან პირველ ადგილოსნები, რომლებსაც წაგება არ ქონიათ ჯერ ყველა მატჩი მოიგეს აქამდე და 6 მოგებული მატჩის შემდეგ მეშვიდე შეხვედრას რამ ხელას ხვაობით აგებ. მე ვხედავთ, ნუ ძალიან დიდი ხანი თანაბრად ეთამაშა. და პენალტს ასრულებენ ლიმიტის ამოწურვიდან გამომდინარე. ნახოთ აბა ამასაც თუ აიღებს ფხაკაძე. არა ამას თუ სახე შეუშვერ და არ ვიცი და ხელით ვერ მოახდენდა ამ დარტყმაზე რეაგირებას იმ წერტილიდან სადაც იდგა. ნახეთ კი ბატონო, ეს რო სახეში მოხვედრა და კი აიღებ და სამი აქედან გოლკიპერი და ფხაკაძემ გაიტანა. აი აქ შეიძლება მეექვსე გაიტანონ მათ, თავიდან მოიგერია ჯამბურიამ, თუმცა სარდანაშვილმა შემდეგ უკვე კაპიტანმა ფარმაცევტების გაიტანა მეექვსე გოლი და ალბათ უკანასკნელიც დღევანდელ შეხვედრაში 15 წამი სუფთადრო მატჩის დასრულებამდე. დასრულდა შეხვედრა 6-1. ბრავო PSP-ს, ბრავო ესი კარველაძეს, მათ თავარცხნეს, ბრავო რა თქმა უნდა. პირველ რიგში ალექსანდრე ჯამბურიას ვერ დავუკარგავთ ფუტსალის ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ნიდერლანდებში, ამსტერდამში გაიმართა. არის ყველა ქართველის ოცნება, მიზანი და დარწმუნებული ვარ ამისთვის ყველაფერი გაკეთდება. მოკლედ მადლობას გეტყვით, რომ ადევნებდით თვალს ამ შეხვედრას, თვალს ჩემთან და გიორგი ლაშაური მუშაობს.